მრავალი ჭირის ეთერშია დინების ძიება მარიამ მაკასარაშვილთან ერთად. დღეს ვისაუბრებთ ისეთ აქტუალურ თემებზე, როგორიცაა პროფესიის არჩევა. ამასთან დაკავშირებით ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ახალგაზრდების პროფესიული ხელშეწყობის პროგრამის კოორდინატორი შორენა შიუკაშვილი. სანამ სტუმართან გადავალთ, იქამდე ვნახოთ ვიდეო მასალა პროექტიდან. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა დინების ძიება, მე მისი წამყვანი მარიამ მაკასარაშვილი ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იქნება აირჩიე პროფესია. დღეს ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ სპორტისა და ახალგაზრდობის პროფესიულ ხელშეწყობის პროგრამის კოორდინატორი ქალბატონი შორენა შიუკაშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო შორენა. პირველ რიგში რომ დავიწყოთ, ანუ სპორტისა და ახალგაზრდობის პროექტმა აირჩიე პროფესია დიდი დაინტერესება გამოიწვია და ამ პროექტის შესახებ ჩვენს ეთერში უკვე იყო რამდენიმე სიუჟეტის გადაცემაც და უფრო დეტალურად რომ მოგვიყვეთ ამ პროექტის შესახებ. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენეთ მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრომ, როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს პროგრამა დაიწყო პროგრამის შემუშავება 2003 წლიდან და მუდმივად განვითარებად რეჟიმში ახალგაზრდებს აწვდის საკონსულტაციო ონლაინ მომსახურებას იმის შესახებ, თუ როგორ აირჩიონ პროფესია, როგორ შეცვალონ საჭიროების შემთხვევაში პროფესია, ზოგადად როგორ მიიღონ გადაწყვეტილებები კარიერის დაგეგმვის დროს მთელი ცხოვრების მანძილზე. ფერკორტის შექმნის იდეა წამოვიდა იქიდან, რომ ის პრობლემები, რომლებიც ახალგაზრდებში არსებობს, კარიერულ კონსულტაციასთან დაკავშირებით, პროფესიის არჩევასთან დაკავშირებით, რომლებიც გამოიხატება იმაში, რომ ხშირ შემთხვევაში გაუაზრებელი პროფესიული არჩევანი გვაქვს სახეზე, ხშირად ვიღებთ გადაწყვეტილებებს მეგობრების, უფროსების ზეგავლენით, ასევე პოპულარული პრესტიჟული პროფესიების მიხედვით და ასე შემდეგ. შესაბამისად, ძალიან არადაბალანსებული მდგომარეობა გვაქვს შრომის ბაზრის მოთხოვნებსა და იმ პროფესიულ, ასე ვთქვათ, მიწოდებას შორის, კადრებს შორის, რაც არსებობს შემდგომ უკვე საქართველოში. შესაბამისად, აუცილებელი იყო, რომ ამ თემაზე გამოვახვილებინა ყურადღება და ახალგაზრდებისთვის, რომლებსაც აქამდე პრინციპში ძალიან მწირი თუ არსებობდა, შემიძლია თქვა, რომ არც არსებობდა მსგავსი საკონსულტაციო სერვისები პროფესიის არჩევასთან და შესწავლასთან დაკავშირებით, შეგვექმნა მათთვის ადვილად აღქმადი და ხელმისაწვდომი სერვისი, რაც მთავარია და ამიტომ გადაწყდა შექმნილიყო ონლაინ სისტემა, ონლაინ სერვისი საკონსულტაციო, რომელიც დაეხმარებოდა ახალგაზრდებს საკუთარი უნარების, ინტერესების, პიროვნული მახასიათებლების გამოვლენაში, გაანალიზებაში და ამ ყველაფრის საფუძველზე შემდგომ უკვე გადაწყვეტილების სწორად მიღებაში. საქართველოში არსებობდა ტენდენცია, რომ ყველა აბარებდა ჟურნალისტიკაზე, იურიდიულზე და თქვენი საიტის შექმნის შემდეგ თუ განავრცო პროფესიები და ისევ თუა პოპულარული პროფესია. იცით რა, ნამდვილად ვერ ვიტყოდი ახლა რომ ვთქვათ იმ ასე ვთქვათ პერიოდიდან დაწყებული რაც საიტი არის გაშვებული და მომხმარებელს საშუალება აქვს ისარგებლოს ამ სერვისით, ვთქვათ შეიცვალა ეს მდგომარეობა იმ მხრივ, რომ ვთქვათ პრესტიჟული ან პოპულარული პროფესიები საქართველოში არ არსებობს, თუმცა ნებისმიერი ეხლა ხას ყველა ჩავატარეთ სამინისტრომ ამავე პროგრამის ფარგლებში, რომ გამოგვიკვირია რა გავლენას ახდენს, რა მოლოდინები აქვს ჩვენს მომხმარებელს ამ სერვისთან დაკავშირებით და აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრ ადამიანს დაეხმარა აღნიშნული სერვისი გადაწყვეტილების მიღებაში და ვფიქრობ, რომ ეს უფრო პროგრესირებად იქნება დადებითი მხარისკენ, რა თქმა უნდა, ეს ასე ვთქვათ, მეტად ისწავლიან ახალგაზრდები გამოიყენონ მსგავსი სერვისები, ვისაც ეს სჭირდება, რა თქმა უნდა, აითვისებენ იმ კომპეტენციებს, რომელიც საჭიროა გააზრებული გადაწყვეტილების მიღებისათვის და ვფიქრობ, რომ გარკვეული წვლილი შეიტანა ნამდვილად ჩვენმა სერვისმა. მშობლების ზეგავლენის ქვეშ მოქცეული სტუდენტებიც და აბიტურიენტებიც ბევრია, რომლებიც მშობლების მოთხოვნილებს აკმაყოფილებენ და მშობლების რჩევით აბარებენ იურიდიულზე, ჟურნალისტიკაზე და შემდეგ 2-3 წლის შემდეგ ხვდებიან, რომ ეს მათი სფერო არა. როგორ ავიცილოთ თავიდან არასწორად არჩეული პროფესია და რა რჩევებს მიცემთ? თავისთავად სწორედ ამისთვის არის შექმნილი სერვისი და აუცილებელი არის, რომ განსაკუთრებით იმ ეტაპზე, როდესაც უკვე დამამთავრებელი კლასების
ასე ვთქვათ, კლასების მოსწავლეებისთვის უფრო აქტუალური ხდება ხოლმე რეალურად მთელი ცხოვრების მანძილზე, მაგრამ აქტუალურია სწორედ ამ ასაკში. აუცილებელი არის, რომ აი ამ დროს დავფიქრდეთ მართლა რეალურად ჩვენ რა შეგვიძლია, რეალურად რა ინტერესები და რა უნარები გვაქვს, საგანმანათლებლო შესაძლებლობები რა არსებობს, როგორი არსებობს საქართველოში, სად ვისწავლოთ და ასევე აუცილებლად უნდა გამოვიაზროთ შრომის ბაზარი როგორი არის, რა თქმა უნდა და ვფიქრობ, რომ აი ამ ყველაფრის გააზრების შემდგომ ის რომ თავიდან ავიცილოთ ის შედეგები, რომ გაუაზრებლად მიღებული გადაწყვეტილების საფუძველზე აღმოსდეთ რომელიმე პრესტიჟული პროფესიის მიმართულებით და შემდგომ ვერ დავსაქმდეთ ამ მიმართულებით. ვფიქრობ, რომ სწორედ აი ეს სარეკომენდაციო მასალები, ის პიროვნების საკვლევი ფსიქოლოგიური კითხვარები იქნება თუ უამრავი სხვა შემთხვევათა ანალიზები, ყველა სხვა სარეკომენდაციო საშუალება, რაც ვებგვერდზე არის მოცემული, ვფიქრობ, რომ ახალგაზრდებისთვის არის ძალიან კარგი საშუალება, რომ ასე ვთქვათ, პრევენცია მოახდინონ სწორედ ასეთი არასასურველი არჩევანის. და რის მიხედვით უნდა ხდებოდეს პროფესიის არჩევა? იმის მიხედვით, რომ უფრო მაღალანაზღაურებადია თუ სხვა კრიტერიუმებს აკმაყოფილებს? მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, ესეც მხედველობაში არის მისაღები, ადამიანები განსხვავდებით ჩვენი პიროვნული თვისებებით, ჩვენი უნარებით, ჩვენი სხვადასხვა მახასიათებლებით და ჩვენი კომპეტენციებით და რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ამაში გასაკვირი არაფერია, თუ ადამიანი ფიქრობს და ცდილობს, რომ ისეთი პროფესია აირჩიოს, რომელშიც შემდგომ რომლის მიხედვით დასაქმება შეძლებს და მაღალანაზღაურებადი სამსახური იქნება თავისთავად, მაგრამ პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ რომელიმე ერთ ფაქტორს არ უნდა ვაქცევდეთ ყურადღებას. ის რომ მაღალანაზღაურებადი სამსახური გვჭირდება და გვინდა, ეს გასაგებია, მისაღებია, მაგრამ ამისათვის ჩვენ კიდევ გვჭირდება სხვა ფაქტორების გათვალისწინება. ძალიან ბევრი ფაქტორის, მათ შორის და ეს ძალიან წილად არის წარმოდგენილი ჩვენ სტატიებში და სარეკომენდაციო მასალებში, როგორ უნდა მივიღოთ სწორი კარიერული გადაწყვეტილება. უბრალოდ მე ხარ რა თქმა უნდა ვერ ჩამოვყვები ყველა საკითხაოდ ამ ხერხების შესახებ, თუმცა ჩვენს ვებგვერდზე ძალიან ვრცლად არის წარმოდგენილი, როგორი უნდა მივიღოთ სწორი კარიერული გადაწყვეტილება, მაგრამ შემიძლია ასე ვთქვათ, ეთქვათ, შევაჯამო, რას ძირითადად რას უნდა ვაქცევდეთ. ერთის მხრივ კარიერული კონსულტაცია ზოგადად და სწორი არჩევანი გულისხმობს რას? ვიცოდეთ საკუთარი უნარები, საკუთარი პიროვნული მახასიათებლების შესახებ გქონდეს ინფორმაცია, ასევე ვიცოდეთ საგანმანათლებლო შესაძლებლობები როგორი არსებობს ჩვენს ქვეყანაში, ან თუნდაც ჩვენს ქვეყნის საზღვრებს გარეთაც და ასევე ვიცოდეთ შრომის ბაზარზე როგორი მოთხოვნა არის და ამ ყველა სამივე კომპონენტის ასე ვთქვათ სისტემატიზირება და რაღაც გარკვეული ასე ვთქვათ გააზრების შემდეგ, ამ სამივე კომპონენტის გააზრების შემდეგ ჩვენ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება. სწორედ ეს იქნება სწორად მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც ადამიანს კარიერულ დასში დაეხმარება და არა ვთქვათ რომელიღაცა ცალკე კომპონენტი ერთად აღებული. თქვენი აზრით საჭიროა თუ არა საქართველოს შრომის ბაზარზე ამდენი იურისტი, ექიმი, ჟურნალისტი აქვს თუ არა მათი დასაქმების პერსპექტივა? რეალურად თუ გავითვალისწინებთ იმ მდგომარეობას, რომ რეალურად ფაქტი გვაქვს სახეზე, რომ ამდენი უმაღლესი განათლებით არა მხოლოდ მხოლოდ იურისტებმა და ჟურნალისტობას არ გულისხმობ, მხოლოდ რეალურად შრომის ბაზარზე ამის მოთხოვნა დღესდღეობით არ არის საქართველოში. მაგრამ ხა ვერ დავაბრალოთ მხოლოდ არასწორ არჩევანს, პრინციპში აქ სხვა ფაქტორებიც მოქმედებს ხომ, ანუ არ არსებობს ბევრი ასე ვთქვათ მოთხოვნა არ არსებობს, ზოგადად ვაკანსიები არ არსებობს, ვთქვათ არავის იმდენი რამხელა შესაძლოა მოთხოვნა იყოს, მაგრამ სწორედ ამაზე გამომაკვლიეთ თავიდანვე ყურადღება, რომ იმდენად რთულია შემდგომ და იმდენად დიდია მე კონკურენცია შრომის ბაზარზე, ამდენი ჭარბი, ასე ვთქვათ, რაღაცა კონკრეტული ერთი სფეროს და ერთი მიმართულების, რა თქმა უნდა, პრობლემატური იქნება ნებისმიერ შემთხვევაში. სწორედ ამიტომ არის საჭირო, რომ გავამახვილოთ ყურადღება არა მხოლოდ უმაღლეს განათლებაზე, რომლის საწინააღმდეგოც ნამდვილად არაფერი არ მაქვს, უბრალოდ შესაბამის განათლებასაც ვერ მივიღებთ, როცა ვერ ვიღებთ, ანუ არ არის მოტივირებული ადამიანი, ვერ იღებს იმ განათლებას მე შემდგომ, რომელიც იმ მიმართულებით, რომელიც მის ინტერესებს, მის უნარებს და სამომავლო გეგმებს არ შეესაბამება. ამიტომ საჭიროა რომ ყურადღება გავამახვილოთ ასევე პროფესიულ განათლებაზეც, იმიტომ რომ ადამიანები განსხვავდებით და სხვადასხვა ადამიანებს სხვადასხვა მიმართულებებით თავისუფლად შეგვიძლია რეალიზება. ზოგს არ აქვს იმის ნიჭი, რომ ისწავლოს უნივერსიტეტში, უფრო ეხერხება ქსოვა, გარკვევა. თქვენ თუ გაქვთ რაიმე სტატისტიკური მონაცემი პროექტის შესახებ?
თავისთავად ეს ჩვენი ინტერესი თავისთავად არის, იმიტომ რომ უნდა ვიცოდეთ სამინისტროს მიერ შექმნილი სერვისი რამდენად სჭირდება მომხმარებელს, რა ჭირდება ამ სერვისიდან, რომის გაუმჯობესებას როგორ ისურვებდა და რა მოთხოვნა არსებობს. შესაბამისად, მუდმივად მიმდინარეობს ვებგვერდის მონიტორინგი. დღეისათვის შემიძლია ვთქვა, რომ უნიკალურ ვიზიტორთა რაოდენობა არის 122,000-ზე მეტი. უნიკალურ ვიზიტორებს გულისხმობ თავისთავად და ეს სტაბილურად აი ამ ბოლო წლების განმავლობაში არის მზარდი. ჩვენ როგორც არ ხავს მომხმარებელი, ასევე სასიამოვნოა ჩვენთვის ის, რომ ძველი მომხმარებლებიც ყავს ვებგვერდს, ეს არის დაახლოებით 28% არის ძველი მომხმარებელი და 72% არის ახალი მომხმარებელი. ასევე როგორც უკვე ვახსენეთ, ჩავატარეთ კვლევა თვისებრივი და რაოდენობრივი, რომლის მიზანიც იყო ერთის მხრივ შეგვეფასებინა My Profession Coach-ის სერვისი ახალგაზრდებში, ასე ვთქვათ, როგორ მიიღეს ახალგაზრდებმა, რას ისურვებდნენ, ასევე რა მოლოდინები აქვთ მათ ამ სერვისის განვითარებასთან დაკავშირებით და რა საჭიროებები აქვთ და რეალურად ეს კვლევა გახდება წელსაც უკვე და მომავალ წლებშიც იმის საფუძველი, რომ სწორედ იმ მოთხოვნისა და იმ მოლოდინების შესაბამისად მივაწოდოთ კვალიფიციური და სანდო ინფორმაცია ჩვენს მომხმარებელს. თქვენი აზრით, რამდენად შეცვალა ახალგაზრდების ხედვა თქვენ პროექტმა? თუ კვლევის მიხედვით ვიმსჯელებთ, ახალგაზრდებში სამწუხაროდ საკმაოდ დაბალი არის ცნობადობა ვებგვერდის შესახებ, არც თუ ისე მაღალია, შემიძლია ვთქვა, თუმცა დაახლოებით 2000-მდე გამოკითხულ ახალგაზრდას შორის, 80-დან 39-მდე გამოკითხულ ახალგაზრდას შორის, დაახლოებით 23% არის, ასე ვთქვათ, ვინც იცის და გამოიყენა ეს ვებგვერდი და აი ამ ახალგაზრდებიდან ვინც გამოიყენეს ვებგვერდი, კმაყოფილების ხარისხი გვინდოდა გამოღვებულია და აღმოჩნდა, რომ 67% აღნიშნავს, რომ სრულად გამოიყენა ვებგვერდი და დაეხმარა მას კარიერული გადაწყვეტილების მიღებაში, რომელიც ვფიქრობ არ არის ეს ცუდი შედეგი და ასევე თუ ჩვენ გავააქტიურებთ მუშაობას იმის მხრივ, რომ ახალგაზრდებში ეს ერთის მხრივ გავზარდოთ, ასე ვთქვათ, ცნობადობა სერვისის და მეორეს მხრივ ახალგაზრდებში ასევე გავზარდოთ, ასე ვთქვათ, კარიერული კონსულტაციის შესახებ ცნობიერების ამაღლების კუთხით ვიმუშაოთ, იმიტომ რომ ახალგაზრდები ხშირ შემთხვევაში ვერც აცნობიერებენ, რატომ არის საჭირო კარიერის დაგეგმა ეხლა, რატომ არის საჭირო კარიერული კონსულტაცია ზოგადად, ამ კუთხითაც ძალიან დიდი სამუშაოები არის კიდევ ჩასატარებელი. თქვენი აზრით, როგორ უნდა დავამსხვრეთ ის სტერეოტიპები, რომლებიც მშობლებს გააჩნიათ მე ფულს მხოლოდ იმიტომ მივიხდი, რომ დაეუფლო ჩემთვის სასურველ პროფესიას, ზოგჯერ ეს ბავშვის თვითონ სტუდენტის მოთხოვნილება არ არის და თქვენი აზრით ეს პრობლემა თუა? ეს ერთ-ერთია, ვერიტყვი, რომ ერთადერთი პრობლემა, იგივე კვლევის საფუძველზე გამოსდა კიდევ სხვა პრობლემები დაასახელეს ახალგაზრდებმა, როგორიც იყო კი ბატონო მშობლების ზეგავლენაც ხშირ შემთხვევაში, მაგრამ ისინი ცალსახად შემიძლია ვთქვა, რომ აღნიშნავდნენ, რომ მათ სჭირდებათ დამოუკიდებლობა, მათ უნდათ რომ იყვნენ დამოუკიდებლები და დამოუკიდებლად წყვეტდნენ საკუთარ პროფესიულ არჩევანს. ხშირია ზეგავლენები, მაგრამ არა მხოლოდ მშობლების, ისინი აღნიშნავდნენ, რომ ხშირია ზეგავლენა მაგალითად იმ კუთხით, რომ თქვათ სასწავლებელი ახლოს არის თუ არა მათთან, ასევე ფინანსურ მდგომარეობასთან არის დაკავშირებული, ხშირ შემთხვევაში მათ არ შეუძლიათ სწავლა, იმიტომ რომ თქვათ არ არსებობს, არ აქვთ შესაბამისი ფინანსური რესურსი, რომ თქვათ სხვაგან ისწავლონ, სხვა ქალაქში გადავიდნენ საცხოვრებლად დროებით და ისწავლონ. ასევე პრობლემა აღმოჩნდა ისიც, რომ ხშირ შემთხვევაში გაუაზრებელდა მხოლოდ იმიტომ, რომ ასე ვთქვათ, უფასოა რომელიმე გარკვეულ სასწავლო პროგრამაზე ასე ვთქვათ, სწავლება, ამიტომ ირჩევენ ამას. ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ეს ტენდენცია ის, რომ ახალგაზრდები იყვნენ დამოუკიდებლები საკუთარ პროფესიულ არჩევანში, რაც რა თქმა უნდა არ გულისხმობს იმას, რომ არ კითხონ, ასე ვთქვათ, არ რეკომენდაციებს არ გაეცნონ, არ გაიგონ მეტი ამ პროფესიის შესახებ და ასე შემდეგ. ინფორმაციას ახალგაზრდები უნდა იგებდნენ მშობლებისგანაც, პედაგოგებისგანაც, პროფესიონალებისგანაც, უნდა იძიებდნენ ამას წიგნებში, გზამკვლევებში, ვებგვერდზე. უბრალოდ საქმე იმაში გახლავთ, რომ პრობლემა მთავარი უბრალოდ აქ არის ის, რომ ეს ინფორმაცია მოიძიონ, იფიქრონ ამაზე მეტი, არ მიიღონ სპონტანურად ეს გადაწყვეტილებები, დაფიქრდნენ ამ თემაზე, ხშირ, ასე ვთქვათ, ხანგრძლივად და ეს არ იყოს ერთი დღის და ერთი კვირის არჩევანი და ამ მიღებული ინფორმაციების შეჯერება, სისტემატიზაცია მოახდინონ და მხოლოდ შემდგომ გადადგან კარიერული ნაბიჯები.
თუ დღეს მე ვსწავლობ იურიდიულზე და ვხვდები რომ ეს ჩემი არ არის და მინდა ისევ ავარჩიო ხელახლა პროფესია, რამდენად დამეხმარება თქვენი საიტი და რამდენად მივიღებ იმ გადაწყვეტილებას, რასაც შემდეგში აღარ ვინახავ. რა თქმა უნდა, თავისთავად ასევე ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ პროფესიის არჩევა 21 საუკუნეში შეცვლა უფრო სწორად ნამდვილად არ წარმოადგენს რაღაცა განსაკუთრებულ, ასე ვთქვათ, საშიშ პრეცედენტს. ეს ჩვეულებრივად ძალიან ასე ვთქვათ, საკმაოდ ჩვეულებრივია და ხშირია პრინციპში, იმიტომ რომ ეს ერთგვარად გამოწვეული არის იმ ეკონომიკური განვითარებით, რაც როგორც ვითარდება მსოფლიო ქვეყანა, ახალი ტექნოლოგიები შემოდის და ასე შემდეგ და შესაძლოა თქვენ დავდგეთ ამ არჩევანის წინაშე და ხშირად არა მხოლოდ ჩვენთან, არამედ ბევრ ქვეყანაშიც ეს ხდება. ადამიანს შესაძლოა მოუწიოს პროფესიის შეცვლა, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ჩვენი ვებგვერდი ახალგაზრდებს სთავაზობს არა მხოლოდ პროფესიის არჩევას რაღაცა კონკრეტულ ეტაპზე, არამედ როცა დადგება თქვათ ის საჭიროება, რომ პროფესია უნდა შეიცვალოს, ამ დროსაც ეხმარება ახალგაზრდებს. ანუ ჩვენი ვებგვერდის საშუალებით ახალგაზრდებმა უნდა შეიძინონ და განივითარონ ის კომპეტენციები, ის უნარები, როგორ მიიღონ გადაწყვეტილება მსგავსი არჩევანის ცვლილების დროს, ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე. ეს იქნება დამამთავრებელი კლასის მოსწავლე, აბიტურიენტი, სტუდენტი, რომელმაც შეიძლება პროფესია შეიცვალოს შემდგომ, თუ უკვე ჩამოყალიბებული პროფესიონალი, რომელმაც გადაწყვიტა გარკვეული ყველა ფაქტორის გათვალისწინებით, რომ მისთვის ოპტიმალური იქნება პროფესიის შეცვლა. ასე რომ ვებგვერდი რა თქმა უნდა ეხმარება მათაც, ვისაც პროფესიის შეცვლას სურს. შრომის ბაზარზე არსებული ყველაზე მოთხოვნადი პროფესია რომელია თქვენი აზრით? ამასთან დაკავშირებით ერთ პროფესიას ესე ვერ გამოვყოფდი, მაგრამ შარშან საქართველოს შრომის ჯანდაცვისა და სოციალური უზრუნველყოფის სამინისტრომ ჩაატარა შრომის ბაზრის კვლევა და გამოიკეთა ის ძირითადი სფეროები ამ აღნიშნული კვლევის მიხედვით, რომელზეც მეტი მოთხოვნა არსებობს. ეს კვლევები რამდენადაც მაქვს ინფორმაცია ჩატარდება გარკვეული პერიოდობით, რომ ჩვენს ახალგაზრდობასაც და რა თქმა უნდა ყველას ქონდეს ინფორმაცია რა ხდება შრომის ბაზარზე. კონკრეტულად არ მახსოვს ახლა კონკრეტული პროფესიები, მაგრამ რა თქმა უნდა არის ისევ პრიორიტეტული, ასე ვთქვათ, მომსახურების სფერო, არის პრიორიტეტული ტურიზმის სფერო, ასევე იურისდიქციის და ეკონომიკის სფერო საკმაოდ პოპულარულია, რამდენადაც მახსოვს, თუმცა კონკრეტულად ნამდვილად ვერ გეტყვით რომელ პროფესიებზე. ხშირად როცა არასწორ არჩევანს აკეთებენ სტუდენტები, ანებებენ სწავლას თავს, ან მიდიან უცხოეთში. თქვენ რა არჩევას მისცემთ ასეთ სტუდენტებს, თანხმოვდაბლეთ სტუდენტებს? იცით რა, ჩემი პირადი აზრი ესეთია, რომ ადამიანი, როდესაც ცდილობს რეალიზებას, ყველა გზა, ასე ვთქვათ, საკუთარი თავის რეალიზებისათვის ის, რომელიც, ასე ვთქვათ, საშუალებას მოგვცემს, რომ მეტად დაიხარჯო, მეტად იშრომო და იყო კმაყოფილი შენი ცხოვრებით, შენი განაზღაურებით, შენი შინაგანი, ასე ვთქვათ, უნარების ასე ვთქვათ, რეალიზებით და ასე შემდეგ, ეს ძალიან მისასალმებელია რაღაც დონეზე, უბრალოდ გულსადგენია ის მდგომარეობა, რომ უბრალოდ უკიდურესად, ასე ვთქვათ, იძულებით ხდება ხოლმე ხშირად ამ გადაწყვეტილების მიღება და ეს არ არის, რა თქმა უნდა, არც ერთი ადამიანისთვის ეს ვერ იქნება მისაღები, თუმცა ახლა თუ დავფიქრდებით და მიხვდებით, რომ ის მიღებული განათლება რაღაც გარკვეული პროფესიის მიმართულებით არ არის ჩვენთვის შესაბამისი, ჩვენ ვერ ვახდენთ შრომის ბაზარზე დამკვიდრებას, ვერ ვშუალობთ სამსახურს და ასე შემდეგ, აუცილებლად უნდა ვიფიქროთ, აუცილებლად უნდა გადავწყვეტოთ რამე, ხო, რომ რეალიზება მოვახდინოთ ჩვენი თავის. მე ვურჩევდი ამ ახალგაზრდებს, რომ ძალიან კარგია თუ საზღვარგარეთ მივდივართ, ძალიან კარგია თუ მივიღებთ ცოდნას და განათლებას, მით უმეტეს მოგეხსენებათ ძალიან ბევრი უნივერსიტეტი შესაძლოა ჩვენს, ასე ვთქვათ, განათლების სისტემაზე უკეთეს განათლების საშუალებებს თავაზობდეს ახალგაზრდებს. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ცოდნას და განათლებას მივიღებთ საზღვარგარეთ თუ საქართველოში, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ უნდა გქონდეს გააზრებულად მიღებული გადაწყვეტილება, რა გვსურს რეალურად, მართლა სად გვინდა რომ ჩვენი თავი ვიგობოთ და ვფიქრობ, რომ თუ ვისარგებლებთ იმ მეთოდებით, იმ რეკომენდაციებით, რომლებიც არის ჩვენს ვებგვერდზე და შესაძლოა ისეც მოვიწიოთ, ასე ვთქვათ,
მე ვფიქრობ, რომ ადამიანი ახალგაზრდა მზად იქნება უკვე იმისათვის, რომ რეალურად მოახდინოს თავის რეალიზება და ცხოვრების ასეთ გადამწყვეტ ეტაპებზე, როდესაც მას კარიერული ნაბიჯების გადადგმა უწევს, აი ამ დროს შეძლოს აი ამ ნაბიჯების გადადგმა ოპტიმალურად. თუმცა ისეთი შემთხვევაც ხშირია, როცა სკოლის დამთავრების შემდეგ არ სურს პიროვნებას სწავლის გაგრძელება, მაგრამ ისევ მშობლების ზეგავლენის ქვეშ აგრძელებს სწავლას არასასრულო ფაკულტეტზე, არასასრულო უნივერსიტეტში, ეს მის შესაძლებლობებს ხდება და ასეთ შემთხვევაში როგორ უნდა გადავჭრათ თქვენი ერთ-ერთი პრობლემა? Იცით, ძალიან საინტერესო იქნება ეს, რომ ამ შემთხვევაში ადამიანს ნამდვილად სჭირდება დახმარება იმისა, რომ საკუთარ თავში მოიპოვოს ასე ვთქვათ ის დამოუკიდებლობა, რომ თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება და არა მშობლის გადაწყვეტილებით. სწორედ ამაზე არის მიმართული ჩვენი პროგრამა. თუ ადამიანი გაიგებს, წაიკითხავს მეც და ასე შემდეგ, მას უბრალოდ პროტესტი უჩნდება, ხო? სულმწირე პროტესტი გაუჩნდება ამის მიმართ. მე უბრალოდ ვერ ხვდები, უბრალოდ ჩვენთან არის ასე მიღებული, ასე ვთქვათ და რეალურად ამას ხშირად არ ვეწინააღმდეგებით, რაც რა თქმა უნდა თავისთავად არასწორია. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ არ გსურს სწავლა, ეს არის წარმოგიდგენიათ დაკარგული დრო, დაკარგული ფინანსური რესურსი და ამდენი არამოტივირებული ადამიანი, რომელსაც არ სურს განათლება, ამ შემთხვევაში არ არსებობს ადამიანი, რომელსაც რაღაცა გარკვეული უნარები, გარკვეული ნიჭი, გარკვეული ღირებულებები ყველას სხვადასხვა გვახასიათებს და გვაქვს ხომ? არ არსებობს ადამიანი, რომელსაც რაღაცა კუთხით კომპეტენციების ათვისება არ შეეძლოს. არ არის აუცილებელი, რომ ვისწავლოთ უმაღლესი განათლება მივიღოთ, მაინც და მაინც არსებობს არაჩვეულებრივი პროფესიული განათლების მიმართულებით კიდევ ასე ვთქვათ, სხვადასხვა შესაძლებლობები და შეგვიძლია რომ ავითვისოთ ეს ვისწავლოთ პროფესიულ სასწავლებლებში ან მივიღოთ არაფორმალური განათლების საშუალებით რაღაც გარკვეული კომპეტენციები შევითვისოთ, შევიძინოთ და შემდგომ ამის მიხედვით შევძლოთ განათლება. მე ვფიქრობ ადამიანს, რომელსაც ასეთი დილემის წინაშე დგას, რომ არ უნდა გაუწიოს, ასე ვთქვათ, მშობლის გადაწყვეტილებას წინააღმდეგობა უნდა გაუწიოს, აუცილებლად სჭირდება რეკომენდაცია და კარიერული კონსულტაცია. ძალიან კარგი იქნება თუ მიმართავს კარიერულ კონსულტაციას. ნელ-ნელა იწყება საქართველოში, ასე ვთქვათ, და ეს ინსტიტუტიც იმედია რომ განვითარდება. ნუ იმ შემთხვევაში თუ ეს არ არის ვთქვათ ხელმისაწვდომი ჩვენთვის, შეგვიძლია მაშინ ონლაინ დახმარების სერვისით ჩვენი ვებგვერდით ისარგებლოს და ბოლოს ისევ დაუბრუნდეთ ვებგვერდს თუ რამის დამატება გსურთ? მე დავამატებდი იმას, რომ პირველ რიგში ძალიან მიხარია, რომ როდესაც ხედავ თუ რამდენად დადებითი შედეგები მოაქვს, იცვლება ეს სიტუაცია და თუნდაც ამ კვლევის საფუძველზე შემიძლია ეს დამამატვა და მე იმედი მაქვს, რომ უფრო მეტი გააზრებული გადაწყვეტილება იქნება ახალგაზრდებში მიღებული კარიერული კონსულტაცია, კარიერულ პროფესიულ გზაზე, კარიერულ გზაზე და ასევე მინდა თქვა სამინისტროს სახელით, რომ ეს ვებგვერდი, როგორც ონლაინ დახმარების სერვისი, იქნება მუდმივად განახლებად რეჟიმში, აუცილებლად იქნება ის გათავისუფლებული ის საჭიროებები და ის მოლოდინები, რომლებიც ახალგაზრდებს აქვთ. იმ შემთხვევაში თუ რაიმე კითხვა იქნება ახალგაზრდებს ჩვენს ვებგვერდთან ან ჩვენს რომელიმე სერვისთან დაკავშირებით შესაძლოა მოგვიმართონ მათ აქვთ ამის საშუალება და წვრილებით და დეტალურად შეგვიძლია რომ გავიაროთ თქვათ გარკვეული კითხვები რაც მათ გააჩნიათ და ძალიან კარგი იქნება ვფიქრობ ის რაც წელს დავგეგმეთ და რომელიც ძალიან კარგი იქნება ახალგაზრდებისთვის ვფიქრობ ვებგვერდს წელს დაემატება საგანმანათლებლო შესაძლებლობების შესახებ საძიებო სისტემა ანუ ეს ინფორმაცია პრინციპში არის ხოლმე მაგრამ ასე ვთქვათ არ არის მარტივად ხელმისაწვდომი უბრალოდ გაბნეულია და ჩვენი ვებგვერდი უკვე საშუალებას მისცემს ახალგაზრდებს რომ არა მარტო ჩვენ ფსიქოლოგიური ტესტებით და კითხვარებით და მასალებით არა მხოლოდ საკუთარი პიროვნული მახასიათებლების შეიმოწმონ და გამოიკვლიონ, არამედ მიიღონ ინფორმაცია სად, რომელ უმაღლეს ან პროფესიულ სასწავლებელში რა ისწავლება, რა პროგრამებია, არის თუ არა დაფინანსება, ამა თუ იმ უნივერსიტეტში არის თუ არა თქვა საერთო საცხოვრებელი და ასე შემდეგ, ყველა ის ინფორმაცია, რომელიც გაუადვილებს მათ, რომ უკვე მიღებული რაღაცა ინფორმაციის საფუძველზე შეარჩიონ სასურველი პროფესიული სასწავლებელი და ამის შესახებ ინფორმაცია ძალიან მარტივად მიიღონ საძიებო სისტემის საშუალებით. დიდი მადლობა ქალბატონო შორინა. დღეს ჩვენთან სტუმრად იყო ახალგაზრდული პროფესიის ხელშეწყობის პროგრამის კოორდინატორი ქალბატონი შორინა შიუკაშვილი. ჩვენ შემდეგ კვირას ისევ აქტუალური თემით დავუბრუნდებით. ნახვამდის.
მომავალი ჭირის ეთერშია დინების ძიება მარიამ მაკასარაშვილთან ერთად. დღეს ვისაუბრებთ ისეთ აქტუალურ თემებზე, როგორიცაა პროფესიის არჩევა. ამასთან დაკავშირებით ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ახალგაზრდების პროფესიული ხელშეწყობის პროგრამის კოორდინატორი შორენა შიუკაშვილი. სანამ სტუმართან გადავალთ, იქამდე ვნახოთ ვიდეო მასალა პროექტიდან. იულონ გაგოშიძე პროფესიით არქეოლოგი ვარ. ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, მუშაობ საქართველოს ეროვნულ მუზეუმში. მე აღმოჩნდი ბიჭვინდის არქეოლოგიურ ექსპედიციაში, რომელსაც ანდრია ფაკლიძე ხელმძღვანელობდა და მოვიწამლე ამ დარგით. არქეოლოგია ისტორიის სამეცნიერო დისციპლინაა. მისი მიზანი არის ადამიანის წარსულის შესწავლა. ჩვენ ვსწავლობთ იმ ნივთიერ კვალს, რაც ადამიანმა დასტოვა თავისი ცხოვრების განმავლობაში. ადამიანი გაჩნდა ძალიან გაცილებით უფრო ადრე, ვიდრე წერა-კითხვას შეისწავლებდნენ. არქეოლოგია სწავლობს სწორედ იმ პერიოდს, სპეციალურად მარტო არქეოლოგიას შეუძლია შეისწავლოს ის პერიოდი, როცა დამწერლობა არ არსებობდა. არქეოლოგი მიდის ველზე, პოულობს რაღაც ძეგლს და იწყებს გათხრას, ან ძველი ნასახლარია, ან ძველი სასაფლაოა, ან კიდე რაღაცა ნაგებობა ადამიანის შექმნილი და იმას შეისწავლის. მაგრამ არქეოლოგიური გათხრები არის მხოლოდ ერთი ნაწილი არქეოლოგიური კვლევის. ძირითადი მუშაობა არის ლაბორატორიაში. ესე იგი, იქ მოპოვებული მასალა მოდის, იმას რესტავრაცია, კონსერვაცია, ამის შემდეგ ყოველმხრივ შეისწავლება ის ქიმიურად, ყველა შესწავლა ხდება ამ მასალის და მერე ჯდება არქეოლოგი ამ თავის მონაპოვარს ადარებს სხვა აღმოჩენებს. მთავარი არის არქეოლოგიაში მოიპოვო ინფორმაცია. ინფორმაცია არის ყველაზე ძვირფასი. ის ნივთი კი არა, არამედ ის ინფორმაცია, რასაც ეს ნივთი გვაძლევს. და ეს ინფორმაცია დამოკიდებულია არა მარტო თვითონ ნივთისაგან, არამედ რა კომპლექსია, რასთან ერთად არის, სად არის, როგორ დევს, რატომ არის იქ, აი ამის ახსნა, ეს არის ყველაზე საინტერესო საკითხი. აი ამისათვის მთელი ცოდნა ჭირდება ძალიან ადამიანს, იმიტომ რომ უნდა ერკვეოდეს მაგალითად ეთნოლოგიაში. ცოტათი მაინც უნდა ერკვეოდეს გეოლოგიაში, ბიოლოგიაში, მეტალურგიაში, ქიმიაშიც. არქეოლოგიისათვის ხატვის ცოდნა სავალდებულოა. მოპოვებული ობიექტი აუცილებლად უნდა დაფიქსირდეს. ჩახატვაა საჭირო გრაფიკულად. უპირველეს ყოვლისა არქეოლოგი არის ისტორიკოსი. ესე იგი, ისტორიაში თუ ის ვერ ერკვევა, ის არ ვარგა არქეოლოგად. არქეოლოგი, რომელსაც უწევს საუცილებლად ექსპედიციაში ყოფნა და ჯგუფური მუშაობა, უნდა ჯგუფური მუშაობის ატანა შეეძლოს. კომუნიკაბელური ადამიანი უნდა იყოს, ყურადღებიანი უნდა იყოს, აუცილებლად ყურადღებიანი და მოთმინება უნდა ქონდეს ძალიან დიდი. იმიტომ რომ, როდესაც გათხრის დროს რაღაცას გამოჩნდება, მინისტრად დროს რაც შეიძლება ჩქარა ის ჯაიგდო ხელში, ასე ვთქვათ. აი, თუ როდესაც კაცი მოერევა თავის თავს და ის უკვე არქეოლოგია. აჩქარება ამ შემთხვევაში ვნებს ყველაფერს. არქეოლოგიის უპირატესობა არის ის, რომ პირველები ვეზიარებით ჩვენ წარსულს უშუალოდ შეგვიძლია დავინახოთ და ხელი შევახოთ საუკუნეების წინათ ჩვენი წინაპრების მიერ შექმნილ ძალიან მათ კვალს. აქედანვე გამოდის ის სირთულე ჩვენი მუშაობის. რატომ? იმიტომ რომ შედეგი მიიღება მხოლოდ ძიმე, ხანგრძლივი, გულდასმითი მუშაობის შედეგად. ნამდვილი შედეგი, აი ის, რომელიც იქნება, რომელსაც შეიძლება აღმოჩენა დაერქვას. საქართველოს არქეოლოგიისათვის არის 64 ნამდვილი. ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით. მოისწრაფია ჩვენსკენ უცხოელი არქეოლოგები, რომ აქ იმუშაონ. უნდათ. ეს უნდა გამოვიყენოთ ქართველებმა, იმიტომ რომ იქიდან შემოდის დაფინანსება აი ამის სამუშაო. არქეოლოგია ესეთი დარგია, რომელმაც შეიძლება თავისთავად თვითონ შეინახოს, არათუ შეინახოს, არამედ ქვეყანასაც შემოსავალი მისცეს. თუ თქვენ გინდათ, რომ აირჩიოთ ეს სპეციალობა, გაითვალისწინეთ, ეს არის ძიმე პროფესია, მაგრამ პროფესია, რომელიც ძალიან დიდ სიხარულს გვრის კიდე ცხოვრებაში. ეს ერთი. მაგრამ ეს სიხარული რომ მოიპოვო და კონდეს, ამიტომ საჭიროა ძალიან დიდი ცოდნა.
თამარ მამსიკაშვილი, ვარ ქალაქ თბილისის 64 საჯარო სკოლის დირექტორი. დავამთავრე ილიას უნივერსიტეტის უცხოენათა ფაკულტეტი. ამჟამად ვსწავლობ დოქტორანტურაში განათლების მენეჯმენტის ფაკულტეტზე. როგორც ვახსენე, დავამთავრე უცხოენების ინსტიტუტი გერმანული ენის ფაკულტეტი. შემდგომ დავიწყე სკოლაში მუშაობა გერმანული ენის მასწავლებლად. აქედან გამომდინარე სიყვარულმა და ინტერესმა გადამაწყვეტინა ის, რომ ჩამებარებინა დოქტორანტურაში განათლების მენეჯმენტზე. მენეჯმენტის მთავარი არსი გამომდინარეობს იქიდან, რომ გარდა იმისა, რომ სკოლის მართვა დიდ პასუხისმგებლობასთან არის დაკავშირებული, ინტერესი, მოტივაცია, მუდმივი განვითარება გჭირდება როგორც სკოლის დირექტორს, ასევე ნებისმიერ განათლების ადმინისტრირებაში მომუშავე ადამიანს. ეს არის სფერო, რომელიც ყოველდღიურად მოითხოვს შენგან როგორც პასუხისმგებლობას, ასევე სიღრმისეულ ცოდნას კონკრეტულ მიმართულებებზე. კარგი მენეჯმენტი არის ალბათ ადამიანის სწორი ხედვა, სწორი დაგეგმა, განხორციელების ეტაპების სწორი შერჩევა, რა თქმა უნდა, გუნდური მუშაობის პრინციპი, ადამიანური რესურსების მართვა და სამიზნე ჯგუფების კონკრეტულ შედეგებზე ორიენტირების განსაზღვრა. განათლების მენეჯმენტის პროფესიის მქონე ადამიანი უნდა ფლობდეს იმ კონკრეტულ სფეროში საკანონმდებლო ბაზას, ადამიანური რესურსების მართვისთვის ფსიქოლოგიის ცოდნა საჭირო, უშუალოდ სკოლისთვის ბავშვის ფსიქოლოგიის თეორიების ცოდნა, ფინანსური თვალსაზრისით, ფინანსური მართვის თვალსაზრისით, რომელიც ასევე აუცილებელია მენეჯმენტის მიმართულებით, ფინანსური საკანონმდებლო ბაზის ცოდნა, ასევე სხვადასხვა საბუღალტრო ოპერაციების ცოდნა. ადამიანი უნდა იყოს ლიდერი, უნდა იყოს მიზანდასახული, უნდა შეეძლოს კრიზისული სიტუაციების მართვა, უნდა შეეძლოს სწორი დაგეგმა, ანალიტიკური აზროვნების უნარი უნდა ქონდეს და ასევე წერითი და კომუნიკაციის უნარი უნდა ქონდეს მაღალ დონეზე. უპირატესობა არის ის, როდესაც შენ ამხელა პასუხისმგებლობით ეკიდები საქმიანობას, რომელიც შენს მომავალ თაობას უკავშირდება, აძლევ მათ განათლებას, ზრუნავ მათ განვითარებაზე, რომელიც ქვეყნის მომავალია. უპირატესობა არის ის, რომ ეს არის სფერო, სადაც ყოველდღიურად შენ თავად როგორც პროფესიონალი იზრდები. თითოეულ ადამიანთან ურთიერთობა, თითოეულ მოსწავლესთან ურთიერთობა გვასწავლის და კიდევ უფრო მეტ კვალიფიკაციას გვმატებს. გიწევს არაერთ ადამიანთან ურთიერთობა, როგორც მშობელთან, თითოეულ მოსწავლესთან. ყოველთვის უნდა ცდილობდე, რომ ნებისმიერი ადამიანის ინტერესი გაითვალისწინო. ყოველთვის უნდა მართავდე შენ თავს ისე, რომ რაღაც რისკების წინაშე არ დადგე, იმიტომ რომ სკოლა მით უმეტეს ყოველდღიურად რაღაც გარკვეულ საფრთხეებს ქმნის. ამდენი ბავშვი გაბარია, ამდენ ბავშვის სწავლაზე ხარ პასუხისმგებელი, მათ უსაფრთხოებაზე ხარ პასუხისმგებელი, ამიტომ რისკების წინაშე ყოველთვის გეხარ. უშუალოდ ამ პროფესიის განათლების მენეჯმენტის განვითარების ტენდენციას დღესდღეობით მზარდია. ანუ დასაქმების მომენტიც აღნიშნული პროფესიის მქონე ადამიანებისთვის სასიხარულოა, რომ უფრო გაიზარდა პროცენტული მაჩვენებელი. განათლების მენეჯმენტის პროფესიის ადამიანს შეუძლია დასაქმდეს როგორც ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულების ადმინისტრაციაში, ასევე შეუძლია იმუშაოს უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულების ადმინისტრაციაში, საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში და მასში შემავალ უწყებებში, სხვადასხვა ადმინისტრაციულ თანამდებობებზე, ნებისმიერ ადამიანს, რომელიც ირჩევს პროფესიას, ეს იქნება განათლების მენეჯმენტი თუ სხვა პროფესია, კონდეს ამ სფეროს მიმართ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში სიყვარული, ინტერესი, პასუხისმგებლობა და იყოს ეს ადამიანი მიზანდასახული და თუ მოინდომა წარმატება ალბათ გარდუვალია. მე ვარ ანტონ ბალანჩივაძე, პროფესიით ხატვარი. ერთი წელია, რაც დავიწყე მუშაობა თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიაში.
და მუშაობ უფრო ძირითადად ჩემ სახელოსნოში. მხატვარი სიტყვა, ხშირად არის ხოლმე თავისუფალი მხატვარი, ხო? ამითი ვთქვათ გამოიხატება ადამიანი, რომელიც არა მარტო მხატვრობაში, არამედ სხვა და სხვა პროფესიაში უკვე წდება, ვთქვათ, ისეთ მდგომარეობას აღწევს, როცა მისი შინაგანი ხმა არ ნახობს მას, როგორ უნდა მოიქცეს, ხო? ის უკვე უფრო ყურადღებიანი ხდება, უფრო ესე ვთქვათ, მისი ინტუიცია უფრო გრძნობიარე ხდება და ის ვთქვათ, აი შემოქმედებით ვთქვათ, ძალებს, რომელიც ყველა ადამიანში ცოცხლობს, უფრო მეტ დროს უთმობს, მეტ ყურადღებას და საშუალებას აძლევს, რომ ამან მასში დაიწყოს მოქმედება. საინტერესოა, რომ ფერწერა და გრაფიკა, ფერი შეესატყვისება უფრო გარკვეულ ემოციურ პლანს ადამიანის ცხოვრებაში, ხო? ეს არის გარკვეული, ვთქვათ, ვნებები, გზნობები, გარკვეული, ვთქვათ, ხასიათის გამომსახველი და რაც შეეხება ფორმას, ხაზი, როცა ჩნდება, ეს უფრო ინტელექტუალურ კუთხეს უკავშირდება, გარკვეულ ნააზრევს, ხო? გარკვეულ სტრუქტურულ ხაზს, ვთქვათ. და ძალიან მნიშვნელოვანია ამის შეფარდება, ამისი ჰარმონიული თანხვედრა, როცა ფორმა და ვთქვათ ეს ფერი ერთმანეთს არ ურღვევენ თავიანთი. გარკვეული გამოცდილების ხარჯზე უკვე კაცობრიობის ისტორიამ მოგვიტანა ეს აი დიდი ევოლუციის ვთქვათ გასვლის შემდეგ ჩვენ მივიღეთ ერთგვარი კანონები, როგორი აირეკლება მზის შუქი, ვთქვათ, აი ამ მდგომარეობაში რა ბლიკები აქვს, იქ ვთქვათ რაღაცა ხო, ფორმას ვთქვათ, როგორ აი ესეთი კანონები, რომელზეც ადამიანმა, სტუდენტმა, ახალგაზრდა ადამიანმა შეიძლება ძალიან დიდი დრო დახარჯოს და წლები არის უკვე ჩამოყალიბებული გარკვეულ აკადემიურ ცნებებად, აკადემიურ ცოდნის სახით. ამიტომ მხატვრისთვის ახალგაზრდა დამწყები სტუდენტისთვის, რომელმაც გადაწყვიტა რომ დააკავშიროს თავის ცხოვრება ამ სფეროს, მგონი აუცილებელია ეს გავლა ამ ელემენტარული, ძალიან მნიშვნელოვანი საწყისი, ვთქვათ, ბაზისის, რომელიც და შემდეგ კი უკვე სწავლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი წყარო, ეს არის თავად ნებისყოფა და დაკვირვება, ის დრო, რაც ვთქვათ, გამოყვა ადამიანმა რაღაცა ობიექტზე, ან გარკვეულ ადამიანზე, ან ბუნების რამე მოვლენაზე დასაკვირვებლად. ვთქვათ, როგორც მუსიკაში, ვთქვათ, ხო, სმენა ადამიანს სჭირდება, ელემენტარული სმენა იმისთვის, რომ მომღერალი გამოვიდეს. ვთქვათ, ასევე მხატვრობაში არის ელემენტარული გარკვეული მონაცემები იმისთვის საჭირო, რომ ვთქვათ, ჩანდეს, რომ ადამიანი ხო, რაღაცა პლასტიკას ფლობს გარკვეული ორგანულად, ვთქვათ, ხედავს მოვლენებს იმ კუთხით, რაც ვთქვათ, არ არის საყოველთაოდ აღქმული, ხო, არ არის ის ერთგვარი საზოგადოებრივი წარმოდგენების მარწუხებში არ არის. ესე იგი, პირველ რიგში მხატვარის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თვისება, ალბათ, რაც მას უნდა გააჩნდეს მხატვარს, ეს არის ინტერესი. მხატვარი თუ მას არ აქვს ცოცხალი ინტერესი ბუნების მიმართ, ვთქვათ, ხო, რაღაც გარკვეული საიდუმლოებების მიმართ, რომელიც ჩვენი ირგვლივ ხდება, მაშინ ეს პროფესია, ეს დარგი რჩება მხოლოდ ცარიელი. პროფესიული სირთულეები ძალიან ბევრია, არის, რა თქმა უნდა, ხასიათზე დაკმოკიდებული, ზოგჯერ გინდა აკეთო სულ სხვა რაღაც, მაგრამ თუ გააცდინე დიდი დრო, ვარდები ფორმიდან, მერე არის კრიზისი რაღაც პერიოდი, იმიტომ არაფერი არ გამოდის, ხატავ. ეს სირთულეები ყოველთვის არის, მაგრამ ეს არის საინტერესო, ეს არის გამოწვევა სწორედ. რაც შეეხება დადებით მხარეს, საინტერესოა ხალხის პუბლიკასთან ურთიერთქმედება, ხო? ადამიანი მხატვარი ხშირად თავის თავს ეძებს იმ საკეში, რასაც სხვა მხატვრები ქვია, სხვა საზოგადოების, სხვა სფეროების წარმომადგენლები და აი ეს ურთიერთგაცვლა, საუბრის შემოქმედებითი, ვთქვათ, რაღაც იმპულსების ძალიან ავსებს ადამიანს და ეს საინტერესოა ეს ცხოვრება. რაც შეეხება დასაქმებას, მე მაინც მგონია, რომ ნიჭიერი, ძლიერი მხატვარი, რაც გულისხმობ ამაში, ძალიან ძლიერი ყურადღების, ინტერესის მქონე პიროვნება, რომელიც გახსნილია შთაბეჭდილებებისთვის და თან თავისი პიროვნული შინაარსი მოაქვს მათ შესახვედრად, ყოველთვის იპოვის თავის როგორც არ უნდა იყოს ძნელი სოციალური პირობები, ის ყოველთვის შეძლებს რომ იპოვოს თავისი ის ლუკმა პური, ესე ვთქვათ. არ ვიტყვი რომ გამდიდოდება იმავე დროს, მაგრამ მერტფაკნა, მაგრამ დასაქმებული იქნება. თუ მას ეს ძლიერი ინტერესი აქვს. ახალგაზრდა ადამიანისთვის განსაკუთრებით რთულია, რომ ვთქვათ, არ დაექვემდებაროს იმ თემებს, იმ გავლენას, რაც საზოგადოებრივი აზრის მოაქვს, იცით? პირველ რიგში, შეიძლება იქნებოდა რომ ადამიანი იყოს ერთგული, საკუთარი თავის გაგებით, რომ რაც მას სჯერა, რომ არის სწორი, რაც მას უნდა რომ აკეთოს, ის აკეთოს და ეს ყოველთვის დაფასდება მომავალში. მე ვარ
ვარ თორნიკე გურული, მუშაობ კომუნიკაციის მიმართულებით, დიდ კომპანიებში მარკეტინგისა და PR-ის მიმართულებას ხელმძღვანელობ ჩავაბარე, PR-ის მიმართულებით, მაშინ ძალიან ცოტა ადამიანმა იცოდა იმის შესახებ, თუ რა იყო PR-ი და რაში ჭირდებოდა ზოგადად ორგანიზაციებს PR-ი და ამიტომ თავდაპირველად ცოტა სირთულებით დაიწყო ჩემი პროფესიული არჩევანი, ჩემი ცხოვრება განვითარდა და დღეს აქამდე მოვედი PSP-ს მარკეტინგის და გარკვევლების დირექტორად. კომუნიკაციის სფერო რამდენიმე სპეციფიკით გამოირჩევა. პირველ რიგში ეს არის ძალიან შრომატევადი საქმე. შენ უნდა იყო მზად, რომ დღის ნებისმიერ მონაკვეთში დილს საღამოს თუ შუა დღეს შეძლო ინფორმაციის შექმნა, ინფორმაციის გაცემა და ინფორმაციის მოპოვება და ეს არის მუშაობა ინფორმაციასთან. მეორე მნიშვნელოვანი ასპექტი არის კრეატიული აზროვნება. მნიშვნელობა აქვს კონტაქტებს. თუ შენ არ ახარ კომუნიკაბელური, რომ კონტაქტები დაამყარო სხვა ადამიანებთან და გქონდეს შენი ნეტვორკი, შენი ქსელი ამ სფეროში მუშაობა ცოტა არ იყოს და რთულია. და შემდგომში ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ შეგეძლოს და ფლობდე უცხოელებსაც, იმიტომ რომ უცხოენების ფლობა ამ პროფესიისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია. ეს პროფესია რამდენიმე მიმართულებას მოიცავს. ერთი მიმართულება არის სააგენტოებთან ურთიერთობა. იქნება ეს სარეკლამო მიმართულებით, იქნება ეს PR-ის მიმართულებით, იქნება ეს ბრენდინგის მიმართულებით თუ კვლევითი მიმართულებით. მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ჟურნალისტებთან ურთიერთობა, რადგანაც ჟურნალისტები არიან ის ადამიანები, რომლებიც გადასცემენ ხოლმე ინფორმაციას შენი ორგანიზაციის შესახებ. რა იქნება ის უნიკალური შეთავაზება, რომელსაც შენი ორგანიზაცია შესთავაზებს საზოგადოებას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აგრეთვე არანაკლებ მნიშვნელოვანი ამ პროფესიაში გრძნობდე საზოგადოებას და იცოდე რა უნდათ მათ. სამუშაო გარემო PR-ის მიმართულებით ძალიან სპეციფიკურია. აქ გიხდება ძალიან ბევრი ტექსტებზე მუშაობა. ისევე როგორც გიჩნდება ისეთი ტიპის საქმეები, რომლებსაც ჭირდება სხვადასხვა ადამიანებთან შეხვედრა, სხვადასხვა აზრის მოსმენა, ცალკეული სტრატეგიული დოკუმენტების მომზადება, ცალკეული კვლევების ჩატარება, ისევე როგორც ცალკეული კრეატიული პროექტების გაკეთება ან ცალკეული კრეატიული პროდუქტების შექმნა. იმისათვის, რომ ამ მიმართულებით განვითარდე, ძალიან მნიშვნელოვანია ლოგიკური აზროვნება, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი ტიპის სასწავლო კურსების გავლა ამ სფეროში, როგორც არის მარკეტინგი, როგორც არის ბრენდინგი, როგორც არის კოპირაითი, კარგი კომუნიკაციის მენეჯერი ვერ იქნები, თუ არ გექნა ნიჭი კომუნიკაციისა. თუ შენ არ შეგიძლია ყველა ტიპის ადამიანთან ურთიერთობა, თუ შენ არ შეგიძლია პრეზენტაციის გაკეთება, ტექნიკურიდან ძალიან ბევრია ესეთი საკითხი, რაც ეხება უშუალოდ დათვლას, გათვლას, ლოგიკურ აზროვნებას. ანუ ეს არის მიქსი ტექნიკური და ჰუმანიტარული მიმართულებისა. შენ უნდა შეგეძლოს და გქონდეს უნარი იმისა, რომ სიახლეებს სწრაფად აუღო. ანუ იმ ადამიანებს, ვის გრძნობს ხოლმე ტრენდებს, ვინც გრძნობს რა შეიძლება იყოს მომავალში საზოგადოებისთვის საინტერესო, მათ აქვთ ხოლმე უფრო მეტი წარმატება. როდესაც შენ იწყებ ცარიელი ფურცლი, როდესაც არაფერი არ გაქვს იდეა, შემდგომ ამ იდეას განავითარებ, რაღაცა კონკრეტულ პროდუქტად ქმნი და აი ამ იდეით აღაფრთოვანებ საზოგადოებას. ეს არის ის, რაც ალბათ ჩემს კოლეგებს ჩემთან ერთად მოსწონს. შემდგომში რა თქმა უნდა საზოგადოების უკავშირი, საზოგადოების ფიდბექი, რომელიც თუ პოზიტიურია გახარებს და მოგწონს. შენ უნდა შეეცადო ყველა ტიპის მომხმარებელთან, გქონდეს კონტაქტი, იყო მუდმივად პოზიტიური და შეეცადო ყოველთვის ახალი მოიფიქრო. ეს რა თქმა უნდა შესაძლებელი იყოს სტრესული. ეს პროფესია 90-იან წლებიდან მოყოლებული ნელა ვითარდება საქართველოში. ორგანიზაციებმა შეიქმნეს, რომ ყველაფერი ის, რასაც ისინი აკეთებენ საზოგადოებისთვის. ყველა ორგანიზაცია, რომელიც კომუნიკაციას ახდენს საზოგადოებასთან, ასეთი პროფესიის ადამიანი სჭირდება. დღეს ეს სფერო ერთ-ერთი მაღალანაზღაურებადია და საქართველოში თუ ჩვენ გადავავლებთ თვალს და ვნახავთ სხვა პროფესიასთან შედარებით და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია და გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ დღითი დღე უფრო და უფრო მეტ ძალას იკრებს კომუნიკაცია. თუ თქვენთვის მართლაც მნიშვნელოვანია ის, რომ თქვენ არ შეგეძლოთ სხვა ადამიანების და კომუნიკაციის გარშე, თქვენ გინდათ შექმნათ იდეიდან რაღაც წარმატება, მაშინ თქვენ სწორად მოხვდებით, თუ თქვენ ჩააბარებთ კომუნიკაციების მიმართულებით.